პროგრამაში, რასაც ჩვენ ვამბობთ, 3 წლის განმავლობაში, 3 წლის განმავლობაში ტრაქტორი, საწვავი, თესლი, ნერგები იქნება უფასო, აბსოლუტურად უფასო. ოღონდ ესე ტრაქტორი კი არ იქნება. ერთი ტრაქტორი როა ბულაჩაურში და სუკოლასა და ყრაუნდა და დიდი გაზ და ვერ მოხლავს იმ შემოდგომაზე. უკვე აი, თვეზე მეტია დუშეთში. გვაგივლია დუშეთში, თვეზე მეტია ორი ტრაქტორი დგას გამგეობის წინ. გაპრიალებული ორი ტრაქტორი დგას. რა უნდა დუშეთში იმას გამგეობის იმ ტრაქტორს? სექტემბერია შემოდგომა, დავიდეთ ვიცენ ვიღაცას, მაგრამ საჩვენებლად რომ ვიდომ ტრაქტორები ხარ. ხო როგორც ფეოდალები ისე არის, რამდენიმე კაც აბარია მთელი დუშეთის რაიონი. თუ რამე კეთდება, რამდენიმე კაცი არის, ყველაფერს განაგებს, მარტო დუშეთს არა, მთელ წეთამთიანეს და ფეოდალებს ჩვენ როგორც ხმები ვართ რა, მონები ვართ და რატო უნდა ვიყოთ მონები ვერ გავა? ბილეთი რო აღარ დარჩა. ბილეთის დანობა 4 წლის რაც ხდებოდა, ის აღარ მოხდება ეხლა, იმიტომ ძალიან ბევრი დამკვირვებელია, ძალიან ბევრი რამე მოხდა. სულ ყველაფერი იქნება გადაღებული. ამ ჩვენ მოსახლეობას ეგეთი რამე არ ქონია, ესე მწავეთ არ ყოფილა ამ არჩევნებზე საქმე, არასოდეს და ისე გონია ადვილად ეს ამბავი, მაგრამ რო დაнахავენ და მიუთითებენ და ეტყვია რომ ასე არ შეიძლება და ეს დაშჯადია, გააკეთებს ისე როგორც წესი და რიგია, შევა შიგნით, იქ არავინ არ უყურებს, არც თვალია, არც არავინ არავინ არაფერს ვერ გაიგებს აბსოლუტურად. ძალიან ბევრი დამკვირვებელი იქნება და აი ახლა მე ვლაპარაკობ აქა და რაღაცა და სამი კამერა მიიღებს აქა და იქნება ძალიან ბევრი ისეთი იდებენ ამას, ყველაფერს ეს იქნება გამოწვეული ფაქტობრივად, ყველაფერი იქნება ისე რომ მაგიშიში არ ქონდეს. იყოს ამაზე, ამაზე მეტი რაღა უნდა ხარ? რაღა უნდა ხარ ამაზე მეტი? თუ ის ეხლა რო იჯახს ამას გავაკეთე მომოსო, ხო გაიმარჯვა ნათელაშვილმა? რა თვისა თავისი პოსტი იმასა? მიშას რატომ ისა? საკრებო. ხო იყო ეგ ამბავი? ხო იყო ირჩი? საკრებო. რატომ ისა? ყოფილი იყო მაშინ მე მე ეს ეს ქვეყანა. თუ კი ეგეთი ამწყობი იყო და ეგეთი ძლიერი იყო. აგერ ამოხდა გუშინზე, გუშინზე. გამოხდა აი CSGO-ში, რასაც ამბობდნენ აი ამ გადაღებებთან დაკავშირებით, როგორც იყო ხელი მოაწერეს ლეიბორისტებმა, შალვა მოაწერა ხელი, შალვა თვითონ კი არა, ლეიბორისტებმა და ქრისტიან დემოკრატებმა. აიღო და გრიგოლია გადადგა ამის გულისთვის. კანდიდატურა მოხსნა თავისი. ისიც მე ხო არ მოხსენი ან ვიღაცამ. დღევანდელ შეხვედრას დიდი იმედებით შევხვდი. დიდი იმედებით ველოდებით და რა გაგვიმართლებს და რა იქნება ეგ საკითხავია ბოლოსა. როგორ იქნება? დიდი იმედები გვაქვს. ა დღეს 11 საათზე სასამართლოა ცხეთაში ასამართლებენ ჩემი საუბნო კომისიის წევრებს, 10 ადამიანს. მიზეზი არის ის, რომ ბატონი ბიძინა 19 სექტემბერს იმყოფებოდა, იყო დუშეთში ჩვენთან შეხვედრაზე და ეს ადამიანები გამოვიდნენ და იდგნენ უბრალოდ. არ ვიცი, იდგნენ, არ იდგნენ, სად იყვნენ, მე თვალი არ მომიგრე. ესენი ასე ამბობენ. მე კი არ ვადასტურებ იმას, რომ ესენი იქ იყვნენ. ასე ამბობენ ესენი. ამათ ასამართლებელი. ამათი სასამართლო ხარ, ნუ არ მესმის იმ დროს, როდესაც მთელი დუშეთის ნაციონალების შტაბის წევრები, საუბნო კომისიის წევრები, საოლქოს წევრები, სამწუხაროდ ეხლა გვარები არ მახსოვს ზეპირად. ესე მიწერია. გვარები ვინოს არიგები, გადაღებული გვაქვს, ვინოს არიგებენ სოფელ ბულაჩაურში, ჭართალში და ასე შემდეგ, დუშეთში. ვინოებს არიგებენ, აა უდევთ სიები, ხალხს იბარებენ თავისი პირადობის მოწმობით და პირდაპირ ამ სიაში აღრიცხავენ, ვინ მოვიდა, ვინ წაიღო. ნუ ეს არის პირდაპირი მოსხიდვა. ცდელობა კი არ არის, მოსხიდვა და ჩემ წევრებს, კომისიის წევრებს გასამართლებენ იმის გამო, რომ ისინი თურმე იქ იდგნენ. მე არ ვიცი იდგნენ თუ არა, მე არ მინახავს ამას. რომ წმდგარი იყვნენ იქ, არანაირი აგიტაციას არ ეწეოდნენ, არანაირი სიმბოლიკა ქართული ოცნების არ ეცვათ. თუ იყვნენ ადამიანები, რას გაიგებს, რაღაც გადავიდა, გადმოვიდა, ესე იგი ტელევიზორის ყურებაც უნდა აგვიგზავნო, მე მგონი, რომ შეიძლება თუ ვიღაცა დაждდა და ვიღაცა ხადაგებს და იმას ეწევა, რა ქვია, აგიტაციას ეწევა და ტელევიზორს უყურებს, შეიძლება გითხრან, რომ აა ტელევიზორს უყურებდა იმის აგიტაციას. ვარ ვიცი რა. სრული აბსურდია. სასამართლოს გამოაცხადეს ეს საჯარო 2000. ჯარი მო? როგორ არის ადეკვატური ადამიანს 10 ლარი არა აქვს ხელფასი თუ 20 ლარი არა აქვს ხელფასი? 2000 ლარიანი ჯარიმა, ნუ რა ვიცი, არა ადეკვატურია სულ ყველაფერი და საერთოდ ეს ხელისუფლება რო არა ადეკვატურია, ხო დავრწმუნდით სულ ყველა დავინახეთ.